დღეს ჩვენ უნდა გავეცნოთ, როგორ გავამრავლოთ ეს ყვავილები. მოსწავლეები ზრუნავენ თითოეულ ყვავილის მოვლა პატრონობაზე და აკვირდებიან, როგორ ხარობს, როგორ ყვავილობს და მათი ყვავილობის პროცესში შეიძლება ითქვას, რომ ტკბებიან აი ამ პროცესით. ყვავილებზე ზრუნავთ არა მარტო შიგნით, სკოლის გარეთაც გვაქვს არაერთი ყვავილი გახარებული და ვცდილობთ ხელოვნურად შევუწყოთ ხელი ამ ყველაფერს. გაზაფხულზე ვუცვლით ნიადაგს ამ ყვავილებს, აი იმისთვის, რომ ნაყოფიერი და ნოყიერი მიწა ქონდეთ, გამოზამთრების შემდეგ ჭირდება ნიადაგის გამოცვლა და ამ ყველაფერს ბავშვების დახმარებით ვაკეთებთ. ასევე გამრავლებაზე ზრუნავენ ბავშვები, საკუთარი სახლებიდანაც მოაქვთ, რომ მრავალ სახეობა გქონდეს და აქედანაც მიაქვს. ასევე განსხვავებული გვაქვს, ეს არის მიხაკები, რომელიც გარდენიიდან გვაქვს წამოღებული და ამასაც განსაკუთრებულად ვუვლით, განსხვავებულია, ეს არის ქოთნის მიხაკი, რომელსაც შეუძლია მთელი წელი იყვავილოს. ასევე უკვე საყვავილეთ ემზადება დეკემბერა, რომელიც გაგვიფუჭდა სხვა ქოთანში და გაბავშვებისავე ინიციატივით გადმოვიტანეთ აი ამ ქოთანში, უკვე გაზრდილი გადმოვიტანეთ აი აქ ხის მორში, ქოთანში არა, და აი მახეთ შეგძლიათ დააკვირდეთ, როგორ ემზადება უკვე ჩვენი დეკემბერა ყვავილობისთვის. სამომავლოდ ჩვენ სკოლას ძალიან დიდი გეგმები აქვს გარემოს დაცვის საკითხებთან დაკავშირებით. ამ ეტაპზე გვაქვს პროექტი გარემოს დაცვის დეპარტამენტისგან დამზადებული, სკოლის სეზონში უნდა მოვაწყოთ 300 კვადრატულ მეტრამდე სანერგემეურნეობა. მათში იქნება 4 ჯიშის ფოთლოვანი ხემცენარეების ნერგები, თვითონ ბავშვებმა უნდა გამოიყვანონ, დათესონ და ასევე გვაქვს ვარდის სახეობები, ორი სახეობის ვარდზე უნდა ვიმუშაოთ ამ სანერგე მეურნეობაში. ერთი იქნება ჩვეულებრივი ვარდი და მეორე ტალავერის ხოხავი ვარდი. და ეს არის ჩვენი სამომავლო გეგმები ამ ეტაპზე გარემო მცენარეებთან დაკავშირებით.